მოგესალმებით, წარე პოდკასტი. უკვე მეორე ეპიზოდს ვიწერთ ახალ ფორმატში. მისთვის მადლობა რადიო ჯიპას პირველ რიგში, როგორც წინაზე გითხარით. და ასევე მე დავაანონსე პირველ ეპიზოდში, რომ ჩვენ შემდეგ ეპიზოდში ავსოთ ისტორიულ თემაზე ვისაუბრებდით. Ну, პირველი თემაც შეიძლება ისტორიულად განვიხილოთ პრინციპში, იმიტომ რომ ღვინის ისტორიაც, რა ვიცი, რატომაც არა, ისტორიის ნაწილია და ჩვენ მულტიდისციპლინურად მუშაობთ რა მაგით ისტორიაზე. მაგრამ დღეს უფრო ესეთი მსუყე თემით შემოგიერთდით, ეს არის დავით აღმაშენებლის გამეფება. მოკლედ ჩვენ უნდა ვისაუბროთ ერთ ძალიან საინტერესო მოვლენაზე საქართველოს შუა საუკუნეების ისტორიაში. 1099 წელს დავით აღმაშენებლის ტახტზე ასვლაზე, ანუ თუ რა გარემოებებში მოხდა ეს მოვლენა, რატომ არის ისტორიული წყაროები ამ შესახებ მწირი და საერთოდ პერიოდი მე-11 საუკუნის ბოლო მე-4-ი საქართველოს ისტორიაში ავხსნათ მეტნაკლებად რამდენად სამი შესაძლებლობას გვაძლევს წყაროები და საშუალებას გვაძლევს კრიტიკული ანალიზი, რომელიც გამომდინარეობს ამ ისტორიული წყაროებიდან. ჩვენი სტუმარი არის ნიკა შონია, ისტორიკოსი, ისტორიის მაგისტრი, რომელსაც სწორედ აი ამ თემაზე, რაზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, დაიცვა სამაგისტრო ნაშრომი და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელისთვის, განსაკუთრებით მათთვის, ვისაც უკვე მოსმენილი აქვს ჩვენი ეპიზოდი დავით აღმაშენებლის შესახებ და ასევე სხვა ისტორიული ეპიზოდებიც, რომელშიც შევეხეთ დავით, ალბათ გახსოვთ, მე და ნიკა ვისაუბრეთ მე-12 საუკუნეში საქართველოსი ძალაუფლებისა და იმპერიის საკითხზეც და ასევე ცალკე დავით აღმაშენებლისზეც, რომელიც უფრო ზოგადი ფორმატის პოდკასტი იყო. დღეს კი ვეცდებით აი კონკრეტული თემა განვიხილოთ. მოკლედ შესავალს გავაკეთებ მანამ, სანამ კონკრეტულ თემაზე გადავალთ, რომ სმენელისთვის უფრო ადვილი იყოს თემაში ჩაერთოს. ჩვენ საუბრობთ მე-11 საუკუნის მეორე ნახევარზე, ეპოქაზე, როდესაც საქართველოს სამეფო უკვე ჩამოყალიბებულია, არსებობს უკვე ქართველთა საქართველოს მეფის ერთიანი სახელმწიფოს მართველის წოდება, რომელიც დაწყებული ჯერ კიდევ ბაგრატ მესამის დროიდან. თითქოს ერთი შეხედვით საქართველოს გაძლიერება, განვითარება და ახალი ტერიტორიების შემოერთება რაღაცა პროცესი მიმდინარეობდა ბიზანტიის იმპერიის დასუსტებისა და ასევე რეგიონში მეტნაკლებად ისლამური ძალების შესუსტების ფონზეც, იმიტომ რომ ჯერ თურქ-სელჩუკების არამ გამოჩდებოდნენ უბრალოდ რეგიონში, მაგრამ მოულოდნელად სადღაც მე-11 საუკუნის შუა ხანებში გამოჩნდნენ თურქ-სელჩუკები შუა აზიიდან, მომთაბარე თურქული ტომები უღზური წარმომავლობისა, რომლებმაც მიიღეს ისლამი და შემდგომ გადაუარეს მთელ შუა აზიას, ახლო აღმოსავლეთს და რა თქმა უნდა დაუპირისპირდნენ აქ ამ რეგიონში მთავარ ძალას, ბიზანტიის იმპერიას და მთელი რიგი დაპირისპირებები მათი საბოლოოდ აი გარდამტეხი მომენტი იყო 1071 წელს მანასკერტის ბრძოლა, რომელშიც ბიზანტიის იმპერატორი რომარზ მე-4 დიოგენე სასტიკ მარცხს განიცდის ალფარსლანთან, თურქ-სელჩუკთა სულთანთან დაპირისპირებაში და აი ამის შემდეგ თურქ-სელჩუკები ხდებიან დომინანტი ძალა ახლო აღმოსავლეთში. რა თქმა უნდა, ამ მოვლენებს ისე არჩეულია, რომ საქართველოს უშუალოდ არ შეხებოდა. ჯერ კიდევ თოღრულბეგის დროს ქართველები მონაწილეობენ თურქ-სელჩუკების წინააღმდეგ ომებში, ლიპარეთ ბაღვაში, დიდი ქართველი ფეოდალი ამ პერიოდისა, უშუალოდ კაპოტრუს ციხესთან ბრძოლაში ტყედაც კი ჩაუვარდება თურქ-სელჩუკებს და შემდეგ მისი გამოსყიდვის ისტორია არის იმდენად საინტერესო, ფიქრობთ, ცალკე პოდკასტზე შეიძლება თვითონ ლიპარეთს მიეძღვნას. უშუალოდ, იმიტომ რომ ლიპარეთ ბაღვაში ამ გამოსყიდვის ისტორიას უკავშირდება ბიზანტია თურქ-სელჩუკების დიპლომატიური ურთიერთობების პირველი ნაბიჯები მაშინ. თუმცა უკვე შემდგომ პერიოდში ალფარსლანის შემოსევები იყო საქართველოში ბაგრატ მე-4-ის მმართველობის დროს და კიდე უფრო რთულდება ეს სიტუაცია, იმიტომ რომ შემდგომ თურქ-სელჩუკები ქმნიან დიდ სახელმწიფოს, თურქ-სელჩუკთა იმპერიას, რომელსაც მალიქ-შაჰი შემდგომში ჩაუდგება სათავეში და ამ დროს აღწევს ძლიერების მწვერვალს. და ამ დროს საქართველოში მეფე არის გიორგი მეორე, რომელიც არის ბაგრატ მე-4-ის მემკვიდრე. საკმაოდ ძიმევ სიტუაციაში ჩაიბარებს ის საქართველოს და თვითონაც უწევს გამკლავება იმ საფრთხეებთან, რომელიც მის რეგიონში არსებობს. ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, თურქ-სელჩუკები, მეორე მხრივ შიდა ფეოდალური დაპირისპირება ადგილობრივ ფეოდალებთან, რომელთაც მისი მეფობა იწყება, აქვს გარკვეული წარმატებები ამ თვალსაზრისით, დგამს დიპლომატიურ ნაბიჯებს, თუნდაც ის რომ მალიქ-შაჰთან ჩადის და აფორმებს ხელშეკრულებას, რომ ხარკს გადაიხდის, სანაცვლოდ კი აღარ იქნება თურქ-სელჩუკთა ორგანიზებული ლაშქრობები საქართველოში, მაგრამ აი აქედან იწყება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ეწოდება დიდი თურქობა, რომელიც დაიწყო 1090 წელს და თითქოს აი ჩვენ ერთი შეხედვით შეიძლება ვიფიქროთ, რომ აი მან დადო კავშირი, ნუ გააფორმა საზავო ხელშეკრულება სელჩუკებთან, თითქოს ორგანიზებული ლაშქრობები აღარ უნდა ყოფილიყო საქართველოში სელჩუკებისა ამის მერე და შემდგომ ბევრი ფიქრობს ქართველი ისტორიკოსი, რომ არღვევდნენ
თურქები ამას და შემდეგ ესხმოდნენ თავს საქართველოს. მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ წინა პოდკასტშიც თქვით, რომ ეს არ იყო ორგანიზებული ლაშქრობები უშუალოდ სულთნის მოწოდებით, არამედ ეს იყო თურქმანი მომთაბარეების, რომლებიც არ კონტროლდებოდნენ ამ შემთხვევაში თურქებისგან იმათი თავდასხმა საქართველოსზე. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აჯობებს დავიწყოთ დიდი თურქობის განმარტებით და ახსნით ამ საინტერესო მოვლენის, შემდეგ გადავიდეს ძალიან კიდევ ერთ საინტერესო მოვლენაზე, ეს არის დიდი მიწისძვრა 1988 წლის საქართველოში, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი კვალი დაატყო ქვეყანას და შემდგომ უკვე აი ამ ორ მოვლენისგან გამოწვეული ის ძალიან საინტერესო ნაბიჯი, ეს არის გიორგი მეორის ტახტიდან გადაყენება და მის ნაცვლად დავით აღმაშენებელს, ანუ დავით მეოთხის 16 წლის დავითის გამეფება. პირველ რიგში მოდი დავიწყოთ დიდი თურქობის ისტორიით. პირველ რიგში მოგესალმები, მივესალმები. სმენელს საერთოდ არ იხოლმე ესე რომ ალფარსლანიდან მოყოლებული დიდი თურქობის ჩათვლით თურქ-სელჩუკთა ლაშქრობები განიხილება ხოლმე რას ერთიან კონტექსტში. და რეალურად სამი ალფარსლანის დროინდელი ლაშქრობები იქნება მალიქ-შაჰის დროინდელი თუ მერე დიდი თურქობა. იდეაში შეიძლება განვასხვაოთ თითოეული ეს პერიოდი ერთმანეთისგან და პირველ რიგში განსხვავდება მიზნებით, ხასიათით, მასშტაბებით, ანუ ყველაფრით განსხვავებული. ერთ კონტექსტში არ უნდა განიხილო ხა. მაგალითად მიღებული არის რომ თურქ-სელჩუკებს უნდათ საქართველოს მეფის დამორჩილება, ქვეყნის დაპყრობა, განადგურება და გამუსლიმება და გამუსლიმება და ესეთ ფრაზებს შეხვდებით ხოლმე რა ხშირად, რომ რაღაცა ბაგრატმა დიდი ბრძოლის ფასად შეინარჩუნა ეროვნული დამოუკიდებლობა და რაღაც ესეთი ფრაზებია ხოლმე. რაც ну ცოტა ზედაპირულია, იმიტომ რომ განსხვავდება ერთმანეთისგან. მაგრამ ალფარსლანის ლაშქრობებს რო სწავლობ, იქ ნელ-ნელ შეიძლება დაინახო, რომ ესე პირდაპირ დაპყრობა, რასაც დაპყრობა ქვია, აი რაღაცა ას საკუთარი ინსტიტუტების დანერგვა, შენ სისტემაში შემოყვანა სახელმწიფოს ამას არის ახავს მიზნად, მისთვის საკმარისი აღიარო უზენაესობა, შეპირდე რომ ხარს გადაგიხდი და შეიძლება არც გადაუხადო. იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა წყაროში ეს თურქ-სელჩუკური სახელმწიფო ჩანს და გავს რაღაცა ძველი ირანული ტრადიციების მატარებელი, ნამდვილი ისეთი იმპერია თავისი სისტემით და ყველაფრით ადმინისტრაციით, რაც თუმცა ისლამური იმპერიები მაინც განსხვავდება ევროპულისგან. არ არის ეგეთი, იმიტომ რომ ეს სულთანი სუსადღაც დადის რა, თუ სადმე არ არის თვითონ წარმოდგენილი რომელიმე რეგიონში, იქ მის ძალაუფლება არის ძალიან მყიფე. ამიტომაც ეს შენ რო აქ კავკასიდან რო გავა, მისი გავლენა უკვე თავისთავად სუსტდება. თუ არ არის აქ ბოლომდე შენთან თუ არ არის მოსული, რა ძალიანად ძალაზეა დაკნობილი ეს. ალფარსლანის დროს ეგრე არ არის რა. შემოვიდა ერთხელ ორჯერ ითხოვს ხარკს, აქედან შეიძლება შორის ქალიშვილსაც ხო, ცოლად და მიდის. იგივე საკითხებს კავკასიის მთელ რეგიონში. ტიპები აღიარებენ მის უზენაესობას, მაგრამ არც მონეტაზე გამოსახავენ, არც ანუ არ ჩანს რომ ესე რაღაც იპყრობს. მალიქ შაჰის დროს თან საინტერესო ის არის რომ ციხესიმაგრეებს რასაც აიღებს და ქალაქებს არც ერთს არ იტოვებს თავისთვის, ან ანგრევს, ან ყიდის, ან აჩუქებს, არ ჭირდება, თავის ჯარს არ აყენებს. ну мали шахის დროს ცოტა შეიძლება შეცვლილია ვითარება, იმიტომ რომ мали шахის დროს გავლენა უფრო დიდია სულთნის, უფრო ახლოს არის მოსული კავკასიამდე. თან გავხსენოთ მისი მთავარი ვეზირი, ხო, ნიზამ ალ-მულკი. უკვე არ არის უფრო იმპერიულია, ასე ვთქვათ. ამიტომ უფრო ცოტა ჩამოაყალიბა, ხო? და ჩანს, რომ სიტყვაზე საქართველოსთან მიმართებაშიც იქ სამშვილდეს იღებს და ვიღაცას კი არა აძლევს მამამისივით თავისთვის იტოვებს, ან თურქებს ტოვებს იქ თელს რეგიონშიც ღულამს, ანუ ეს ეგრეთ წოდებულ სამხედრო მონას, გვარდიის წარმომადგენელს, სავთეგის ტოვებს მართველად, რაც ნიშნავს იმას, რომ ესე იგი მისი გავლენა მეტია. და რაც შეეხება დიდ თურქობას, ეს საერთოდ განსხვავებული მოვლენაა. ეს არის მოვლენა, როდესაც გარკვეულ პერიოდში, წელიწადის გარკვეულ პერიოდში, დიდ სივრცეზე, და ეს დიდი სივრცე არის სამთელი სამხრეთ საქართველო, სადაც თაგორიანი ის ნაკლებად. ნაკლებად, სადაც არის საძოვრები, სადაც შემოდიან ჯგუფები თურქმენი ბეგები თავიანთი საქონლით და იქ ჩერდებიან, აძოვებენ ზამთ როგორც ზამთრის, ისე საფხულის საძოვრებია სხვადასხვა სივრცეში. ჩერდებიან იქ სანამ ეს ბალახი მათთვის ასე ვთქვათ მომგებიანია და მიდიან. ანუ გასაერთოდ სხვა პროცესია. მთელი დიდი თურქობიდან მოყვა 80-იან წლებში, როდესაც იწყება ფაქტობრივად კაცის სახელი და გვარი არ ვიცი და არავისი ვინ შემოდის. უბრალოდ ვიცით რომ თურქები შემოდიან. და ეს პროცესი არ არის სულთნის მართული. იმიტომ რომ სულთანი
სწორედ ეს თურქმენბეგები ყველაზე ნაკლებად მართვადი ელემენტები არიან იმპერიის. პერიფერიებში არიან, რასაც თუნდაც იმას აკეთებენ. მარტო მაშინ ემორჩილება სულთანს, როდესაც ან აწყობს, ან ეშინია, ან იქ მოსულია, იქ სულთანი იქ არის, რაღაცას აკეთებს. ან ნადავლის იმედი აქვს. ან ნადავლის იმედი აქვს. ანუ ბევრი ვარიანტი შეიძლება გამოყოთ. მერეთან ეს მასშტაბებიც ძალიან დიდ სივრცეზეა და სადღაც 20 კაც შეიძლება შემოვიდეს, სადღაც 50, სადღაც 200, სადღაც 150. რაც ართულებს მასთან დაპირისპირებასაც. რაც თავარი ეგ არის. როი მაგალითად იქ ერთ-ერთი ისტორიკოსი როინ მეტრეველი ამბობს, რომ ქვეყანას ჰქონდა რესურსი წინააღმდეგობა გაეწია დიდ თურქობისთვის და ამას ვერ ახერხებდა მობილიზებასო გიორგი მეორე. ანუ მორჩა, ანუ ამას სიღრმეში აღარ შედის, ანუ სად არის ეს რესურსი, რატო ეს შეიძლება ამას ცალკე განიხილოს სამხედრო ისტორიული თვალსაზრისით, რამდენად რთულია ასეთ ძალასთან დაპირისპირება, ვიდრე თან ფეოდალური სახელმწიფო. ფეოდალური სახელმწიფოსთვის, ფეოდალური ეკონომიკისთვის, იმ სისტემისთვის, ანუ შენ რო არიცი კონკრეტულად სად და რამდენი შემოვა ეს შენი ჯარი, რომელიც ცოტა ხნით გროვდება, სადუნა მიმართო. ვერ დააყენებ დროშის კვესჩარს. ბევრად უფრო მარტივია მართლაც ჯარით რო შემოდის და რაღაცა ველზე გადამწყვეტი ბრძოლა დაახვედრო და დაახვედრა კიდეც ეგრე გიორგი მეორე იმასთან რა ქვია ფარცხისთან და მოიგო კიდეც, ხო? მაგრამ ეს პროცესი ძალიან რთული. თან აი ამაზეც დასავლური ისტორიოგრაფია შეთანხმდა, რომ ესეთი მსგავსი პროცესები როგორც იყო პერიფერიებში, მარტო ჩვენთან იყი არის ყოველ დიდ თურქობა ყველგან იყო იგივე მცირე აზიაში. მცირე აზია გამოფიტეს, ხო? ის საერთოდ დადებდა ხელშეკრულებას სულთანი შემდეგი მეორე ქვეყნის მართველთან და ეს თურქები მაინც იგივე საკეთებდნენ თურქმენები. ამიტომ დიდი თურქობის 93 წელს, როდესაც წავიდა ისპაჰანში გიორგი მეორე და ხელშეკრულება გაფორმდა მალიქ შაჰთან, ესე არის მიღებული, რომ ამას უნდა მოყოლოდა თურქმენების, ასე ვთქვათ, ეს დიდი თურქობის შეწყვეტა, მაგრამ არ მოხდა. და ეს არ მოხდა, აღქმულია როგორც დაარღვევა ზავის, რომ თითქოს მალიქ შაჰმა დაარღვია ზავი და მაინც უშვებდა, მაინც გესმოდა თავს. სინამდვილეში მალიქ შაჰი თავის იმ ნაწილს შეთანხმების, რომელიც დაცვა თავად შეეძლო, იმას იცავდა. და ეს რა იყო, რომ თვითონ არცად აღარ ჩანს მალიქ შაჰის მიერ ორგანიზებული ლაშქრობა. კი, რასაც შეიძლება დაპყრობაც მოყოლოდა. რასაც შეიძლება დაპყრობა მოყოლოდა დიდი ქალაქების გარნიზონის ჩაყენება და ასე შემდეგ. 86 წელს ლაშქრობს სამხრეთ კავკასიაში მალიქ შაჰი, მაგრამ საერთოდ არ ეხება ქართულ სივრცეს, იმიტომ რომ შეთანხმება ძალაშია. ხარკსიხდის თან ეხა ერთი მხრივ დარღვეულ შეთანხმებაზე ხარკს, რომელიც სახელმწიფო იყვის და რომელი მეფე, ხო? აი გიორგი მეორე თუ უნიათო და სუსტი პოლიტიკოსია, დავით აღმაშენებელი ხო მაგარი. რატო იყვის 10 წელი ხარკს ისიც? იმიტომ რომ თავის პირობას იცავს. ის მეორე ნაწილი თურქმენებს რაც შეეხებათ, იმას ვერ გააკონტროლებს. სულ რომ უნდოდეს, მაინც ვერ გააკონტროლებს. და ამაზე ეხა ნუ ხო წერს უამრავი ისტორიკოსი ბოსვორთი, ისინი რა პიკოკი, კაინ ყველანი მაგას განიხილავენ და უცებ არ მიმიქცები ახამდე ყურადღება, უცებ დავით აღმაშენებელის ისტორიკოსთან წავაწყდი ეგრევე სამშვილდის აღების შემდეგ ამბობს თუ არ ვცდები ან რუსთავის, რომ აქამდეო სანამ ამას აიღებდნენო, აქო თურქებიო შემოდიოდნენო, კაი სჭამდნენო, კაი სონდნენო, კაი ჰაერიო, ბალახიო აძოვებდნენო და კაციშვილი არისო პასუხის მომთხოვნიო, არც მეფეო და არც თვითონ სულთანიო. ანუ თვითონ დავითის ისტორიკოსი პირდაპირ ამბობს, აფასებს რა პროცესია, რომ ეს არის სულთნისგან დამოუკიდებელი პროცესი. ეს მის იმას, იმიტომ რომ ვიციან ახლა რა ვისთან უწევ დაპირისპირება და რა სივრცეში. ეს არის გამოუვალი მდგომარეობა, იმიტომ რომ საქართველოს რო ვამბობთ, რა არის საქართველო? არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის მთლიანად ის სივრცე, რაც დღეს არის. ეს არის მარტო დასავლეთ საქართველო. ამ მომენტისთვის მომლოდა ეს. და გიორგი მეორე არის დასავლეთ საქართველოს მეფე ქუთაისშია ტახტი და მხოლოდ დასავლეთ საქართველოს მართავს. ლიხს აქეთ არანაირი ძალაუფლება, კახეთი ცალკე დამოუკიდებელი სახელმწიფოა, თბილისის საამიროა, თბილისის საამიროა და ეს ქართლი დარჩენილი არის ესე თურქებისთვის. პრინციპში ქართლი მეტნაკლებად ქართველი მეფეებისგან კონტროლდებოდა, მაგრამ რას დიდი თურქების შემოსევები დაიწყო, რა თქმა უნდა გართულდა ეს. და ეს აღმოსავლეთ ქართველი ფეოდალები, ვინც არიან, დიდი ფეოდალები და პირველ რიგში ბაღვაშები არიან, არსებობენ, რა თქმა უნდა, კლდეკარში და ისინი თავს იცავენ თურქებისგან. სავარაუდოდ ამაზე ჩვენ ცოდნა არ აგვაქვს, იმიტომ რომ იცი რა, სავარაუდოდ ვერც მოახერხებდნენ თურქები მათ შეცხებას, იმენად მიუდგომელი იყო მათი სისტემა. არც დააპირებდნენ ალბათ, არც ჰქონდათ ამის რესურსი იმ შემოსულ თურქმენს ბექს არ შეეძლო სიმაგრის აღება. არ ვიცით, მათ სეპარატული შეიძლება ჰქონდათ, სეპარატული მოლაპარაკებები, იმიტომ რომ თავიზოზე ლიპარიტი ფორმალურად თითლებოდა ბაგრატის ქვეშ შევდომათ, მაგრამ სეპარატისტული ის ჰქონდა. საერთოდ, აი, დაახლოებით, აი ხა ვიც
ერიკვევა დასავლეთ ევროპის ისტორიაში და ვიკინგურ ეპოქაში, შეიძლება ის მიხვდეს აი ამ ურთიერთობებს კონკრეტული ფეოდალის ციხესიმაგრისა და იმ შემოსული ჯგუფის. აი, იმიტომ რომ ჩვენ წყაროები არ აგვაქვს, ხო, ჩვენ სამეფო კარის ისტორია გვაქვს და იქ კონკრეტულ ფეოდალებზე არაფერი არ იქნებოდა დაწერილი. არა და ვიცით ჩვენ ისტორიული წყაროები და რომ იყო დაწერილი, თუმცა უმეტესობა აღარ აქვს შემორჩენილი ასეთი წყაროები. არის ცალკეულები, ოღონდ უფრო გვიანდელი ამ პერიოდის არის. ძეგლიერის თავთან თუნდაც, თუნდაც ის რომ ორბელების სრომილია რომ ჰქონდათ მათ თავიანთი ისტორია, რომელიც გიორგი მესამე ფაქტობრივად გაანადგურა და ასეთები რა თქმა უნდა იქნებოდა, თუმცა სამწუხაროდ არ არის, ხო და ანუ ლოგიკაში არის რა, თუ არსებობს ასე ვთქვათ საერისთავო და არის ფეოდალი რეალურად მეთან ისეთი ფეოდალი რომ როგორც კი მომენტი უარდება მეფეს წინააღმდეგება მაშინვე და საკმაოდ დიდ პრობლემებს უქმნის, ლოგიკურია რომ იქ რაღაცა თურქებთან ურთიერთობები შეიძლება დიპლომატიური ყოფილიყო, შეიძლება რაღაც რეიდები ყოფილიყო, თავდასხმები ყოფილიყო, ეს სხვა თემა. მაგრამ გამოუვალია მდგომარეობა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმიტომ რომ ძალიან ცირე რესურს ფლობს მეფე რეალურად, ქვეყანას ვერ აკონტროლებს, თვითონ ეს პროცესი არის რთულად მოსაგერიებელი, აღნიშნეთ, იმიტომ რომ შენ არ ყავს მუდმივი ჯარი, არ ყავს მუდმივი არც საპოლიციო რაზმი, არც არმია, რომ სტრაფი რეაგირება მოახდინო დიდ სივრცეში შემოსულ სხვადასხვა ჯგუფებზე. ჯერ ინფორმაცია უნდა მოვიდეს მერე. შესანამ ამ ჯარს შეკრიბავ და სანამ შეიძლება აღარ დაგხვდეს აბა იმ სივრცეში შეიძლება აღარც დაგხვდეს. ხო, ამიტომაც ეს ძალიან რთულია. და ასეთი საშინელი მდგომარეობა დიდ თურქობის პერიოდში, რა თქმა უნდა, ისტორიკოსი ამას აღწერს ძალიან კითხულობ, გონია რომ ხსნა დავითი კი არა, ღმერთი ვერ გიშველი. აპოკალიფსის ისეთი ცუდი ვითარება, ამანაც გამოიწვია სხვათა შორის არასტორის შეხედულებები რა. ორი ნაწილი არის ამ არასტორის შეხედულებების. ერთი რომ აზვიადებს დავითის ისტორიკოსი სპეციალურად, იმიტომ რომ გიორგი მეორე გააშაოს, იმიტომ რომ მე დავითი პირიქით წინა მეთოდია ერთგვარი წარმოაჩინოს და მეორე რომ ეგრე იყო. ანუ მართლა ესეც შეიძლება მოხდეს. ნუ მეორით რომ და ჩვენთან სხვა შორის მონღოლური გადასახადების თემაც გაზვიადებულია ხოლმე ზოგჯერ წყაროებში, იმიტომ რომ ცნობილია რომ არ იყო მთლად ისე როგორც ჩვენთან ხშირად არის წარმოდგენილი, იმიტომ რომ ის რაოდენობები ხარკისა გაცილებით მცირე იყო და შემდგომში გიორგი ჟუჟნაშვილმა ასე დასკვნა გააკეთა რომ მონღოლები იშვიათად მოდიოდნენ ხარკის ასაღებად და ერთბაშად იღებდნენ რამდენიმე წლისას, როდესაც შეიძლება რამდენიმე წელი საერთოდ არ შემოსულა, ჩაითვალა რომ ყოველ წელს იმდენი ხო შესაბამისად იმ წელში დიდ ზარალი ადგებოდა ხოლმე სახელმწიფოს. ხო და ანუ ეს ზარალი თემა, ხო, თემურლენგის შემოსევებზეც შეიძლება ითქვას რაღაცები მაგ კუთხით, მაგრამ აქ რა ხდება, რომ მაგალითად ნარკოვებში არის ესე, რომ ანუ შეიძლება გვეგონოს, რომ აზვიადებს დავითის ისტორიკოსი ისეთ საშინელებებს, ეს მართლა საშინელებებს ეს, რომ უეჭველი აზვიადებსო, მაგრამ აიო სომხეთში გამითარებული იგივე მოვლენებს თუ შევხედავთ და სომხი ისტორიკოსთან, იქაც ზუსტად იგივე არისო, ანუო ეგრეაო. და სინამდვილეში შეადარო ეს ტექსტი რა, ორივე არის ტარკელასტი ვერტეცი და ჩვენი რა, ერთ და იგივე მოვლენა იონთი სომხეთში საქართველოში. ერთნაირ სისტემას მიყვება, ანუ ავტორი ორივე მიყვება ერთ სომხედველობას, რომ მოვლენა დაკავშირებული არის ცოდვასთან ადამიანის და რადგან შინარსობრივად ეს სპირიტუალურია და ცოდვა და ღმერთი და ეს ურთიერთკავშირია, გარეგნული ფორმითაც ის უკავშირდება რელიგიურ ტექსტს. ხო, უნდა გავითვალისწინოთ, რომ პოვიდენციალურია ისტორია. ანუ შინარსი თუ რელიგიურია, გარეგნულადაც რელიგიურია. მთავარი ტექსტი არის ბიბლია, ფსალმუნები, ხო, და ყველაფერი მე ეს ტექსტი, რაც რამბავი ცხდება, შეედარება იქ ბიბლიაში აღწერილ ამბავს. როგორც ახლა მაგალითად ანტიკურ ისტორიოგრაფიაში ჰეროდოტეს ედარებოდა ყველა ტექსტი და ქრისტიანული უკვე ბიბლიაზეა, რა თქმა უნდა. ანუ რაღაცა ომი შეედარება ბიბლიურ ომს, მთა შეედარება ბიბლიურ მთას, წარღუნა, ბძოლადან რა თუ ედარება იესონავეზის და სხვადასხვა. და მე თუ ეს საშინა ები ხდება და ეს უნდა დავიტიროთ და მოთქმა გოდები იერემიას გოდება. და როდესაც ახლა ფსალმუნიდან და ბიბლიიდან მოყავს ტექსტი მოვლენის აღსაწერად, ცუდი იქნება თუ კარგი, ლოგიკურია რომ გაზვიადება გექნება, აბა რა იქნება, მხატვრული ტექსტია თავისი გარეგნული ფორმით, ხო? ამიტომაც ეს გაზვიადება არის, მაგრამ მეორე საკითხია რატომ დაიშვა ის რომ ძალით აზვიადებს ამას რომ გააშავოს გიორგი. ეს პირდაპირ კავშირში არის გამეფებასთან, გამეფების თეორიასთან, რომელიც შეიქმნა. გამეფების თეორია რატო გახდა საჭირო, რომ გამეფების თეორია შექმნილიყო, ხო? იმიტომ გახდა საჭირო, რომ მოვლენები არის ალოგიკური. არის დიდი თურქობა, ყავს მეფე, ახალგაზრდა, ჯანმრთელი და უცბად
მოხდება ეს დიდი თურქობის პროცესში იქნება მიწისძვრა და მიწისძვრა როგორც კი მორჩება მაშინვე გიორგი გადადგება და გამეფდება დავითი 16 წლის დავითი გიორგი ამის მე დიდი ხანი ცოცხლობს ესე იგი ჯამრთელად არის 1112 წელს კვდება მგონი და ნუ რუსუბნის მოიხსენება პირველი წერია ან როგორც მე მაგრამ რეალურად საქმეში საქმეში მონაწილეობა აღარ არის გადამდგარია რა ტიტული აქვს შენარჩუნებული მეფე არის მაგრამ არაფერს არ აკეთებს და ამიტომ გაჩნდა საჭიროება რომ რაღაც თეორია აღხსნათ ეს მოვლენა რომ რა მოხდა და ყველაზე კარგი ვარიანტი ასე ვთქვათ გაჩნდა რომ იყო რაღაცა სახის სამეფო კარზე გადატრიალება მაგრამ სამეფო კარის გადატრიალება და უზურპატორის მიკერება დავითზე ესეც პრობლემაა იმიტომ რომ რანაირ შეიძლება დავით აღმაშენებელი თან დავით აღმაშენებელი იყოს თან უზურპატორი არ გამოდის ამიტომ რაღაცა გადატრიალების შერბილებული თან არც მეტყველებს მაინც და მაინც ამაზე თუნდაც ის რომ გიორგი ჩდება შემდგომში მაინც ხო საქალაქო ამიტომ რაღაცა გადატრიალების შერბილებული ფორმების ძიება დაიწყო ზოგი რომ შეთანხმებით მოხდა ზოგი რაღაცა აი ამ დაუტოვეს ტიტული მაგრამ რეალურად გადააყენეს ან თვითონ თავისინებით გადადგა ამას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს თავი არის მიზეზი რატო გადადგა ხო და აქ შემოდის გიორგი მეორის ასე ვთქვათ პოლიტიკური და სამხედრო უნიათობა რატო გადადგა გიორგი და დავით აღმაშენებელიც იმიტომ აზვიადებს გიორგის დროს შექმნილ ძიმებით არებას ისტორიკოსი ამ სქემას რო გავყვეთ რომ გამართლოს დავითის გამეფება ანუ ნახე ისეთი საშინელებები ხდება გიორგის დროს და გიორგი ისეთი ცუდი მეფეა რომ სხვა გზა არ იყო და უნდა გაგვემეფებინა დავითი მაგრამ ტექსტს რო კითხულობ სანამ გიორგია მეფე გიორგის ისეთ მაგარ რაღაცებს იძახის ქრისტიანთათვის თავდადებული და ღმერთმა მისცა გამარჯვება და გიორგი მეორე არის მაგენ ქრისტეს კაცია და რანაირად შეიძლება თანაშავებდე შუა საუკუნეებში ტიპს და თან ამბობდე რომ ქრისტიანთათვის თავს დებს ну, საკითხავი ხო, ამიტომაც ეს ცოტა სხვა საკითხია. ხო და ანუ გაჩნდა თეორია რა თემა. და ეს ამ თეორიის შემოდმღები ქართული ისტორიოგრაფიაში არის ცოტა მესხია. და მე ყველა ისტორიკოსი იმეორებს ამას. ზოგი ისტორიკოსი, რომელიც მე დანარჩენ კვლევაში საერთოდ იდეაში ეწინააღმდეგება შინარსობრივად ამ მოცემულობას იგივე მარგიშვილი. მარგიშვილიც კი რადგან მისი თემაში გამეფება არ არის მნიშვნელოვანი და პირდაპირ თურქების ძინაამდე გომით იწებს, ისიც კი ამბობს, რომ ხო გაგვიწერს. ეგრე ერთი რომ აი უკმაყოფილო ფეოდალები ამის გამო თურქ-სელჩუკთა ძინაამდე ვერ ბრძოლის გამო უკმაყოფილო ფეოდალებმა გადააყენეს გიორგი რაღაც. ანუ მოიკიდა ფეხი, ანუ სახელმწიფოებში ესე წერია ხალხმა ესე იცის. ივანე ჯავახიშვილი ეს რაღაცას ამბობს. როცა ამბობს მიზეზებს რა, რამ გამოიწვია დავითის გამეფება. ძმათამკვლელი ომი ეს არის თურქის გიორგი მეორისა და კახეთის სამეფოს დაპირისპირება, დიდი თურქობა, ბუნების მრისხანება, მიწისძვრა და კიდე თუ სხვა რაიმე მიზეზი. ანუ არ ამბობს ეს არიცის და არ ამბობს ცნობილი შეხედვით დავხედოთ. რაღაცა ვარიანტებს გთავაზობს, მაგრამ გიტოვებს ინტერპრეტაციის საშუალებას და ეს ინტერპრეტაცია მე შოთა მესხემ რა როგორ განავითარა. რო ესე იგი გიორგი ვერ ახერხებს მობილიზებას თურქ-სელჩუკების წინააღმდეგ, ეს ზფუს თვილა იხდის, დიდი თურქობა არ წყდება და ასეთ ვითარებაში გაისმა უკმაყოფილო ფეოდალების ხმა, რომლებსაც სურთ რომ შეიცვალოს ეს პოლიტიკა, ამიტომაც აიძულებენ გიორგი მეორეს გადადგეს და მოყავთ დავითი როგორც ისტორიკოსი ამბობს თვითონ ეს შოთა მესხი ამ დროს უკვე ამ საქმეებისთვის მომზადებული დავითი. საიდან იცის რომ მომზადებულია კაცო? და 16 წლის 16 წლის არის საერთოდ არ არის ნახსენები არ სად დავით აღმაშენებელს რომ რამე აკაკეთებული ამ მიმართულებით, ან რა უნდა გაეკეთებინა, ხო? ესეთ მომრობაში იყო ქვეყანა, მაგრამ ნუ არის, იმიტომ რომ მე პოსტფაქტუმ შეფასებული დავითია, 16 წლის დავითი შეფასებული არის სიკვდილის წინ დავითის ქმედებებით, რა? ნუ უკვე მზად უნდა იყოს წესით. ამიტომ რაღაც ლეგენდარული ტიპი ხდება რა ნელ-ნელა და გამეფებს რომელსაც უნდა შეცვალოს მამის პოლიტიკა და კი ბატონო ეხა ამ თეორიის თავი არგუმენტი რა უნდა იყოს ხო ამ თეორიის თავი არგუმენტი უნდა იყოს თვითონ დავითის ქმედება ანუ თუ მე ადამიანს ვამეფებ იმიტომ რომ შეიცვალოს პოლიტიკა და ებრძოლოს თურქებს
უნდა ებრძოლოს, ხო? თუ ესეც არ ებრძოლა, მაშინ ჩემი თეორიაც ვალიდურობას კარგავს. და აგრძელებს ამ ამბავს, მესხია ესე, რომ მაშინვე დავით აღმაშენებელმა შეკრიბა ერთგული რაღაცა. მოლაშქრეები, ზოგან ზოგი ჭაბუკ რაინდებს წერს მერე და მერე და იქ აყენებს დარტყმებს თურქებს, სადაც ისინი არელიან და ძალიან მაგარ რაღაცებს წერს რა, ამსხვრევს თურქთა დაუმარცხებლობის მითს, ქართველებს უნერგავს გამარჯვების რწმენას და მთელი ამბები. ესე ვისწავლე მე საბაკალავროს რო წერდი გიორგი მეორეზე, ეგრე ვიცოდი, იმიტომ რომ 89 წლამდე მოვიყვანე მე საბაკალავრო და ნუ იმის იქით ეხა ხო აღარ ჩავეძიე ესე დეტალებში. ბეკმან ბეტოვის ბანკ იმპერიალის რეკლამებით უკასოს ისტორიული, იქ არის მონღოლებთან რუსების ბრძოლაზე, რომ ანი ნიკაგდა ნიპაბეჟდალი მონღოლავ და შემდეგ კულიკოვოს ბრძოლაში და ეს მოხდა მეც, ანუ გიორგი მეორეზე რო წერდი და კვილებით ვიცავდი ამ კაცს, მაგას არ შევეძი და იქ გაკვირით ბოლოში მეც ეგ მიწერი, ანუ მეც მესხიას გავყევი. რო დავით აღმაშენებელი თავიდანვე ებრძვის თურქებს. ხო და მე ჩავიხედე თვითონ ტექსტში, წყაროში, ანუ ესეთი რაღაცები რო წერია. შემოიკრიბა, წავიდა, დახოცსა გაგიჟივით არის იქ თურქების გული უსკდებათ. ეს ხო ნეწეროს არა სადღაც. რასეყდნობა? რასეყდნობა. და თემა რო გამიფდა დავითი და დავით აღმაშენებლის მეფობის პირველი 4 წელი, 3-4 წელი მალიშახის გარდაცვალებამდე, სანამ იქ პრობლემები იქნება რუსალჩუკებში და მე ასები ხდება, ეს 4 წელი რა არის? დავით აღმაშენებლის ისტორიკოსთან. ქართლი მოოხრებულია, სოფლები დაცრილია, დავით აღმაშენებელს სანადიროდ რო უნდა წასვლა აღმოსავლეთ საქართველოში, წინასწარ მზვერავებს უშვებს, იმიტომ რომ ეშინია იქ ვინმე თურქს არ გადაეყაროს და ერთი ფრაზა არის, რომ მცირედ-მცირედ შემოკრბიან აზნაურნი. ანუ ნელ-ნელა იკრიბებიან აზნაურები. ორი ხელნაწერია, შემოკრბიან წერი ერთგან უფრო ძველში და შედარებით ახალში შემოიკრიბნა. შემოიკრიბნა აზნაურნი, შეიძლება გავიგოთ, რომ დავით აღმაშენებელმა ხო არ შემოიკრიბა. ო, დაიწყო რაღაც. ხო, მაგრამ შემოკრიბნა თუ არის, ნებიდგვარშია და იკრიბებიან და არ ჩანს რომ ვინმე აქტორი არის და დავით აღმაშენებელი. ამიტომაც გამიშთ ესეთი შეკითხვა რა, რომ ერთ ხარეს მაქვს მესხიასეული ინტერპრეტაცია, საოცრებები ცხენზე ამხედრებული დავითის და მეორე მხარეს მაქვს შემოკრიბნა არის თუ შემოკრიბიან. ხო, ერთი ფრაზა დავით ისტორიკოსის. დავით ისტორიკოსი ერთი ფრაზა, ამიტომ დავსვი ეს შეკითხვა, რომ რამდენად სანდოა ეს, იმიტომ რომ ერთი ზმნის შინაარსობრივი გასვლიდან მოდის და სხვანაირად თუ გავშალე, სხვა რაღაცას ნიშნავს, ეგ ერთი, მეორე, თუ ესეთი მაგარი ამბებია, რატო ეშინია სანადიროდ წასვლა? ხო, გვეუბნება რომ თურქებს ეშინიათ ეხლა ქართველების და ამ დროს ვიგებთ, რომ თურმე დავით ეშინია. ეხლა ვიღაცა ისმის, დავით ეშინია, შეიძლება კომენტარებში მას ქარხი ჯვარს მაცო რა. აუ ის არის შინოდა. აქ სხვა შიშია მეგობრებო. უნდა გეშინოდეს. მაშინ სულელი ხარ თუ არ გეშინია. ხო, მაგ სიტუაციაში რაღაც იყო შექმნილი, სხვა ვარიანტი რა ვიცი არის. და მესამე ვარიანტი რომ რატოა ჩუმად დავითის ისტორიკოსი. ო, 1099 წლამდე ძალიან ძირია ხო. დავითის ისტორიკოსი, დავით აღმაშენებლის მოღვაწეობის და მითუმეტეს ბრძოლის ისე დეტალებს აღწერს მერე და მერე. იქ ის არის ად მოხდა და ეს თასხვის სისხლი ჩაეყვარა და როგორ რაღაც ოპერაციები როგორ დაესხა თავს თურქების. ხო, სამშვილის მოპარვა და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი არის ერთ დიდგორის ბრძოლაზე არა, ბევრი არაფერი და ძალიან მოკლედ. სხვა დეტალები აი ეს კონკრეტული სადაც ჩანს დავითის ძალიან ისეთი გამჭრიახობები ყველგან ლაპარაკობს. მე რა ქრონოლოგიურ ისტორიას რომ მორჩება, უკან მე ცალცალკე ამბებათა აქვს დავითის მთელი თემები, ხო? და აქ ესეთი რაღაცა ხდება მესხიასეული იმით რა ქვია ინტერპრეტაციით და ჩუმად არის. ამიტომაც სხვა უცხოური წყარო კიდევ მაგ პერიოდზე არ წერს. იმიტომ არაფერი არ ხდება რეალურად, ისეთი რო აღწერონ, ხო? არაფერი არ ხდება. იმიტომ რომ მე აშკარად ბევრი ისტორიული წყარო გვაქვს, იგივე მათეურ ჰაელი იქნება, ეს იბნ ალ-ასირი, ალ-ფარიკი თუ ქემალადინი თუ ასე შემდეგ, რომლებიც წერენ საქართველოს შესახებ, მაგრამ აი ეს პერიოდი მე-11 საუკუნის ბოლო 10 წლეული, სანამ არ მოხდება იერუსალიმის აღება ჯვაროსნებისაგან, არის რაღაცნაირად სანამ დავით აღმაშენებელი მართლა აქტიურ ბრძოლას არ იწყებს, რეზონანსული არ არის, არამედ რაღაცა შეიცვალა რეგიონში მანამდე, რა თქმა უნდა. რაღაცა ეგეთი რეზონანსული არაფერი არ ხდება. ხო და ამიტომაც ეს უკვე ეს თეორია ჩემთვის გახდა არადამაჯერებელი ამ ყველაფრიდან გამომდინარე და რა სად არის ხსნა? ხსნა არის ისევ ტექსტში, შიგნით.
დავით აღმაშენებელის ისტორიკოსი როგორ ხედავს ამ მოვლენას, სადმე თუ არის რამეზე მინიშნება. და რაღაცას მივაგენი და ეს რას მივაგენი, ასე ვთქვათ. სოფს ხედველობა, ანუ ჩემი დაკვირვების მთავარი არსის იყო, რომ მოვლენა არაიხსნას თანამედროვე გადმოსახედიდან მხოლოდ წმინდა პოლიტიკური თუ ეკონომიკური ფაქტორით, რა. მოვლენა აიხსნას იმ დროინდელი ადამიანის სოფხედველობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელსაც ადამიანი ამა თუ იმ ეპოქაში იღებს, არ არის ნაკარნახევი მხოლოდ პრაგმატული, ჩვენი გადმოსახედიდან პრაგმატული აქცენტით, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ იმ წარსულში, რაც დღეს ჩვენთვის არის რაღაცა რწმენის, რელიგიის საკითხი, იმ დროში შეიძლება ძალიან პრაგმატულად ჟღერდეს, ხო? იმიტომ რომ ზებუნებრივი და ბუნებრივი, ასე ვთქვათ, არ არის ერთმანეთისგან ისე მკაფიოდ გამბიჯნული მეთუნდაც მეტად. ხო, ჩვენ ვნახოთ შუა საუკუნეების გადმოსახედიდან და ის იმ პერიოდის გადმოსახედი არის თვითონ დავით აღმაშენებელის ისტორიკოსი. და როგორ ხსნის მოვლენებს და მოვლენების ჯაჭვი დავით აღმაშენებელის ისტორიკოსთან არის შემდეგნაირი: ცოდვა, გაფრთხილება, სასჯელი და წყალობა. აი ამ ჯაჭვს მიყვება. კი ბატონო. ცოდვა, ნუ ადამიანი ქართველთა ცოდვები, რის გამოც არის გაფრთხილება ღმერთის მიერ მოვლენილი, ეს არის დიდი თურქობა, ამას პირდაპირ არქმევს სახელებს თვითონ ისტორიკოსი. რო ეს გაფრთხილება წმინდა ბიბლიური ძველი აღთქმისეული ტექსტი წააგავს. ცოდვა არის, მეორე არის გაფრთხილება. მე არის გაფრთხილება, რომ და გაფრთხილებას მოყვება ის, რომ ადამიანი ვერ შეიცნობს ამ გაფრთხილებას, არაგულისხმა ყოფს, როგორც თვითონ დავითის ისტორიკოსი ამბობს. მე არის სასჯელი, ეს არის მიწიზრა. და პირდაპირ ამბობს, რომ აი ამისთვისო, რადგან ვერ გულისხმავ ყავითო ეს გაფრთხილებაო, ამისთვისო აღდგომა დღესო, როცა ყველა გახარებული უნდა ყოფილიყო, თავზე დაგვაქცია ღმერთმაო, რის ხვა მოავლინაო. ანუ სასჯელია და მერე სასჯელს მოყვება წყალობა. და ეს წყალობა პირდაპირ არის დავით აღმაშენებელი, იმიტომ რომ ისტორიკოსი ამბობს, რომ ღმერთი არ არის დამსჯელი, ყოველთვის შეიწყალებს თავის შვილს და აი წყალობა გამოჩნდა დავით აღმაშენებელი. ანუ სქემა არის ეგ: ცოდვა, გაფრთხილება, სასჯელი, წყალობა. კლასიკური ბიბლიური სქემა, კი ბატონო. ეხა ეს სქემა გასაგებია, მაგრამ უყურე რა მოხდა მერე. უფ, დავით აღმაშენებელი ისტორიკოსი პროვიდენციალურად უყურებს, მასე არ იქნება. ანუ მე შევეცადე, რომ დავით აღმაშენებელის ისტორიკოსი ასე რო უყურებს, ეს მარტო თვითონ უყურებს ამას. ეს ერთი კაცი დაждდა და ყველა ფიქრობს როგორც მე-20 საუკუნის ადამიანი და მარტო ის ფიქრობს, რომ მარტო დავით აღმაშენებელის ისტორიკოსი ზის და აქ ცოდვა და გარათი კიდე რა ის ცოდვა და რაღაც ესეონებიან. თუ ეს საზოგადოება ფიქრობს ასე და უბრალოდ გამხმოვანებელი გამოვიდა დავით აღმაშენებელის ისტორიკოსი. ეხა ერთი გაცილებით დავით აღმაშენებელის ისტორიკოსი როგორც შედარებით პრო მაღალ განათლებული ადამიანი, ვისაც წერა შეუძლია, ხო, ასე ტექსტი შექმნა შეუძლია, გაცილებით პრო ისე აზროვნებს იმათთან შედარებით, ხო? და შედარებით უკეთეს მოაზრება. ისქმნის ამ ამინდს, ისქმნის ამ იდეოლოგიას, სასულიერო პირია ის, ხო? და სასულიერო პირია და ეკლესია არის შემოქმედი. ჯერ ერთი პოლიტიკურ ასპექტში ეკლესია ძალიან დიდი როლს თამაშობს. განათლებაზე მონოპოლია ეკლესიას აქვს შუა საუკუნეებში. და განათლებაზე მონოპოლია ეკლესიას აქვს და რიგითი ადამიანების, ჩვეულებრივი ადამიანების მსოფლმხედველობაზეც მონოპოლია ეკლესიას აქვს, იმიტომ რომ ის ამ ყველაფერს იგებს, იმ წირვის მერე ქადაგების დროს რაღაცას უყვება და მისთვის ესია. ეს შემორჩენილი არის იმაშიც, რომ მაგარი წვიმარო არის, წარღონას ვეძახით დღემდე ადამიანები. ხო, იმიტომ რომ ეს ისედაც აი ეს ბიზანტიური მასში საზოგადოებაში ასე ხდება. ამ შემთხვევაში ეკლესია იქაც იგივე იმას მოიცავს გავლენას და პლუს ეხა ჩვენთან მაგალითად ვთქვათ შემდგომ საუკუნეებში და დღესაც ეს გარკვეული კვალი ამას ძალიან ღრმა კვალი საზოგადოებაში საზოგადოებაზე. ზოგადად თელს იმ საზოგადოებ ყველა საზოგადოებაში სადაც ოდესმე ასეთი გავლენა ჰქონდა ეკლესიის ყოველ დღემდე მასზე. ხო და ამიტომ მე გზა იყო ის, რომ დავით აღმაშენებლის ნააზრევიდან ეს გამეშალა ზოგადად. ხო, ისტორიკოსის ნააზრევი. ზოგადად ისტორიკოსის ნააზრევი გამეშალა, რომ მარტო დავითის ნააზრევი კი არ არის. ბევრის არის, ასე ვთქვით. და იგივე ის თურქობაზე რო ლაპარაკობდი სომეხი ისტორიკოსი, ცუსტად იგივე სქემას მიყვება. და მე დავიწყე ზარისტაკესლას ისტორიებს. კი, და მე დავიწყე სხვა ქრისტიანი თუ არაქრისტიანი ავტორები როგორ აღწერენ მიწისძვრებს პირველ რიგში. და ნუ სხვა კატაკლიზმებს და მტრიშენებს აბსოლუტურად ყველა ავტორი მე ვინც ვნახე ცირე გამონაკლისების გარდა და ამ გამონაკლისაც ვიტყვი, ყველა ზუსტად იგივე სქემას მიყვება. არის ცოდვა, არის გაფრთხილება, არის სასჯელი. ყველა ფრანგია, გერმანელია, ინგლისელია, იმიტომ რომ ყველა სარგებლობს ბიბლიის. ყველა უფრო მეც გეტყვი სიუჟეტები. მუსლიმი ავტორებიც იგივე სქემას მიყვებიან.
ისიც იგივე საფუძველზე დგას. კი, საერთოდ ეს სამი დიდი რელიგია, რომელიც ერთი საფუძველზე დგას, რა თქმა უნდა, გავსე ამას. შორეულ აღმოსავლეთში აღარ გადავსულო, რა ვიცი რა ხდება. მაგრამ რაღაც ეჭვი მაქრო იქაც. ხო, სინტოიზმში და შეიძლება იქაც შეიძლება რაღაცა გაკეთდეს. საუბრობთ იაპონიაში ნუ ყოფილიყო ეს მსგავსი მაგალითი, იმიტომ რომ იქ შეიძლება ხშირია ეს მიწისძვრების თემა, შეიძლება უფრო ადრე მივიდნე ზოგიერთი რამის ახსნამდე, ვიდრე თუნდაც აქ, ხო? ამიტომაც, ანუ აღმოჩნდა, რომ ჯერ ერთი ამგვარი მიდგომა თეოლოგია ში არსებობს ნეტარე ავგუსტინე ალბერდიდი, ის დორეს სივილიელი, თომა აქვინელი, ყველა ამბობს, რომ მიწისძვრის გამოწვევა არის ცოდვა რა. ეხა წარმოიდგინე, ხა მაშინ წარმოიდგინე, რომ ტექტონიკური ქანების ერთმანეთთან შეჯახების შედეგი. ალბერდიდი ამას ზოგი მიწისძვრა შეიძლებაა რაღაცა ჩვეულებრივი მოვლენა იყოს, ზოგიო, მაგრამ აი ეს დამანგრეველი დამანგრეველი ეცილება, ესე იგი რაღაც საჯელია. საჯელია. ცოდვების გამო არის აპოკალიფსის წინაპირობა არის. მე თან ხა მიწისძვრა როგორი რაღაცაა რა, ანუ ბიბლიაში ძალიან ბევრჯერ ხვდება, ბევრი რაღაცის სიმბოლოა, აპოკალიფსის, გამოცხადების, ღმერთის ძლიერების, შენიმფარველობის და შენიმფარველობის თუ მტრის ტერიტორიაზე მიწისძვრა შეიძლება ახსნა. თუ წარმოიდგინე ხა შენ ამდენი ტექსტი გაქვს მოსმენილი ლოცვის დროს, გადაგების დროს და მიწა იძრა, რა თქმა უნდა, ეგრევე გახსენდება. ეგ არის ახსნა. ის ამბავი გახსენდება სხვანაირად, როგორ უნდა ახსნა. ამიტომ აღმოჩნდა, რომ დავითის ისტორიკოსი არ არის ერთი კაცი, რომელიც ასე ფიქრობს და ასე ფიქრობს ყველა. ეხლა მეორე პრობლემის წინაშე დავდექი. პრობლემის წინაშე რა, ამ პრობლემებს დავდექი რა, მე თვითონ აყენებდი ამ პრობლემებს. მეორე პრობლემა არის, რომ ეს ეკა ისტორიკოსები და მღვდლები და ეს თომა აქვინელები და ვიღაცები ასე ფიქრობენ, რომ ხალხი როგორ ფიქრობს. ამიტომ მე უკვე ჩავედი ქვემოთ ხალხთან. ანუ ხალხი როგორ აღიქვავს ამ მიწისძვრას და არა ოდნა უმაღლა, ხო? და არა ისტორიკოსი, ხო, ნუ ფლად დაბლაც ვერ ჩახვალ. მაგრამ საზოგადოებას თუ ჩაცდი, ასე ვთქვათ, ამ ლიტერატურულ სივრცეს, იქ პასუხები არის. და და პირ ყველაზე კარგი მაგალითი იყო მისა კონსტანტინოპოლის მიწისძვრა. აგათია სკოლასტიკოსის აღწერა იუსტინიან დიდის დროს, მაგარი მიწისძვრა, მაგრამ დამსაშინელი მიწისძვრა და როგორ აღწერს ამავს აგათია სკოლასტიკოსი. აგათია სკოლასტიკოსი საინტერესოა რატო? იმიტომ რომ ის არ არის შუა საუკუნეების ავტორი. შუა საუკუნეებში არის, მაგრამ ანტიკური ისტორიოგრაფიის, ხო, ისტორიოგრაფია არ არის პროვიდენციალიზმით, თვითონ მორწმუნე. ხო, როგორც პროკოპიკეს არიელი, თუმცა პროკოპიზე გაცილებით უფრო ახლოს არის ქრისტიანულ მორწმუნე კაცია თვითონ, მაგრამ ასეთი პროვიდენციალური ხედვა როგორც მე შემდეგ ავტორებს ჯერ კიდევ არ აქვს. მაგრამ ნახე რა საერთოდ. მაინც რომაული და ბერძნული იმის გავლენა ისტორიოგრაფიისა. და პირდაპირ მოარტყა ათიანში რა, ამას რო წავი, მადლობა გადაუხადე. ანუ თვითონ ავტორი არ ფიქრობს, რომ რამე ცოდვა და რამე საჯელი, მაგრამ აღწერს ხალხს. ტიპები. რას ფიქრობს ხალხი? ხალხი რას ფიქრობს? ესე იგი, როგორ გამორბოდნენო ეს ხალხიო იმის შიშითო, რომ სახლი არ ჩამონგრეოდა თუ ეკლესიებს აფარებდნენო თავს, იმიტომ რომ ფიქრობდნენ, რომ ეკლესიას ღმერთი დაიწერა. რა აზრი ქონდაო გარეთ გამოვიდნენ თუ შიგნით ისე ვიწროთ არის აშენებული, მაინც და მოკვდებოდაო თუ დაინგრეოდა ის სახლიო? აზრი არ ქონდაო, მაგრამ იმის იმედით, რომ ზეცას ააპრობდა თვალებს და ლოცვას იტყოდაო, მაგის იმედი კიდე ამშვიდებდაო. აირიაო, ყველანაირი სოციალური მდგომარეობა, გლეხი, მონა, ყველა ერთად ლოცულობდაო. და მე აგრძელებს, როგორ აბრალებენ ერთ-ერთ ბოროტ სენატორს ამ თელ მიწისძვრას, იმიტომ რომ მის ცოდვების გამო იჯება ამ თელი ქალაქი, როგორ წინასწარმეტყველებენ მეორედ მოსვლას. და აი ამით შეშინებული კონსტანტინოპოლელები როგორ კარგად იქცევიან. ანუ ტიპებმაო იმ იდეალების რეალურად შესრულება დაიწყეს, რაზეც ქრისტიანობას, ხო, იქ ვიღაცამ ვიღაცას ვალი აპატია, ვიღაცა ვიღაცას რაღაც მონა გაათავისუფლა. ხო, თან ეს აპოკალიფსის მოლოდინი რეგულარულად სულ არსებობდა შუა საუკუნეებში. ხო, მუდმივად არის. ჯერ 666 წელს ელოდნენ. ხო, მუდმივად, მე 1000 წელს. მე ხო 1000 წელს და ასე შემდეგ. ხო და მე ძამაგ რაღაც სიძახის ისო თანამდებობის პირებმაც კი დაიწყეს თავიანთ საქმის კეთება, ისე იყვნენ შეშინებულებიო, მაგრამ როგორც კიო ეს მინელდაო შიშიო, მაშინვე გააგრძელეს ის. და ეს ერთი მაგალითი იყო და მე მეთქი კიდე თუ არის მაგალითები და ძალიან ბევრია. მიწისძვრა იქნება, მოუსავლიანობა იქნება, წყალდიდობა, შავიჭირი, ყოველთვის. ახსოვს ალბათ პროკოპის ტექსტი რო განვიხილეთ ჩვენ, როცა ეპიდემიებზე საუბრობდით. ხო, იქაც დაახლოებით ასეთ იმაზე იყო საუბარი. ანუ საზოგადოების რეაქცია კატაკლიზმაზე არის
რა საზოგადოება თვითონ უყურებს ამ საკითხს როგორც მისი ცოდვების გამომავლენილ საჯელს და მე ლოცვებს აწყობენ, სვლელობებს აწყობენ, მართლა ვიღაცა შესაძირს წირავს, ვიღაცა ღვთისგმობაზე ბარსელონაში ჯარიმა დააწესეს, იმიტომ რომ მაგარი მიწიზო იყო 3 წელი და უეჭველიო ესო ცოდვების გამო არისო, მაგრამ მათ ცოდვებს შორისო ყველაზე მნიშვნელოვანი არის ღვთისგმობაო და ღვთისგმობის გამო ფულადი ჯილდოც კი დააწესეს. ინდულგენციებიც რო გარჩდა მე გარკვეულწილად ასეთ ცოდვებზე ზოგჯერ ხო, იმიტომ რომ ანუ შენ აი არ გჯერა მაგის, არ გჯერა, მაგრამ ქალაქი მაინც ფულ თუ არ გჯერა ფულს მაინც გადაიხდი თუ მაგას გამაგეჭი ვიღაცა გამოგიჭერს. ანუ სულ არის, ანუ საზოგადოებაც ამ საკითხს ისევ უყურებს როგორც დავით ისტორიკოსი. საქართველოს სივრცეში სამწუხაროდ არ აგვაქ ახლა ასეთი მაგალითები, მაგრამ იმიტომ რომ ძირითადად სამეფო კარის ისტორია შეუძლებელია რომ ეხა უყურე ინტელექტუალურ სივრცეში თუ ზუსტი თანხვედრა არის, რატო იქნება საზოგადოებაში რომელსაც ეს ინტელექტუალური საზოგადოება ყვებავს, ყვებავს, აი რატო იქნება გამონაკლისი ხო, ამიტომაც დაშვება გაკეთებული არის, რომ გაცილებით უფრო რთულად იქნებოდა მახსოვს საქმე. თან ქართულ ლიტურგიაშიც არის რა სპეციალური კვერექსები ჩართული წირვაში, პარაკლისები, ლოცვები, სადაც ამ ჭირზე და მთელ იმაზე რა ქვია რასაც თვლიდნენ ღვთისასჯელად ყველაფერს მიესადაგება რა. მე წმინდანები არიან, სადაც ბევრი მიწისძვრა ხდება, იტალიაში ყავთ მიწისძვრის მფარველი წმინდანები. ჩვენთან არ არის მიწისძვრის მფარველი მაინც და მაინც. ისე პრინციპში ჩვენთან გასაკვირია, იმიტომ რომ იმდენად ხშირი იყო საქართველოს მიწისძვრები, სხვადასხვა არა მარტო ეს, მე უფრო გვიან პერიოდში გვაქვს რომ მთელი ფეოდალო ჩაიყოლა თავის ჟამთააღმწერელთანაც არის მიწისძვრა, სხვადასხვა ჟამთააღმწერელი ზუსტად ისე ამბობს როგორც დავით ისტორიკოსი, რა თქმა უნდა ერთი სკოლაა რა თელზე, თელს ქრისტიანულ სამყაროში არის ერთი იგივე და თან დავით აღმაშენებელი ისტორიკოსი ნახე რას ამბობს. ხას უსვამს რომ ცოდვების გამო მოხდა და ხას იმიტომ უსვამო რომ ვიღაცები არიანო რომლებიც თვლიან რომ ეს უბრალოდ დამთხო, ანუ ჩვეულებრივი მოვლენა ცოდვასთან არ ენაკავშირ შეიძლება არის, ანუ ესეც არგუმენტია, ასეთი აზროვნებაც არსებობს, არგუმენტია იმისა რომ თუ არ იქნებოდა აი ეს გავრცელებული მიდგომა რომ ცოდვის ბრალია, არც ის რაღაცა ასეთ წვალებლური წვალებში მიდგომა გაჩდებოდა და არც საჭიროება იქნებოდა რომ ამას რამე ეთქვა. ეხა ეს კაი შევთანხმდით რომ საზოგადოება ასე უყურებს გლეხიც, ბერიც, მღდელიც, მეფეც, ისტორიკოსიც და ყველა ისტორიკოსი, ყველანი მასე უყურებთ ამ საკითხს რა. ჩვენ ხო და თავარია რომ ჩვენც ახლა ეგრე უნდა შეგვეხედა მაგ მოვლენისთვის რომ ის აგვეხსნა იმ დროში. და დაგაჭდა ახლა შემდეგი პრობლემა დაისვა რომ რა კავშირში ერაშოში ხე გიორგი მეორე კაცი ცოდავს იქ ვიღაცა ერთს მოყვები რა. ბრეშასში იყო 1222 წელს მიწისძვრა და ბრეშას ეპისკოპოსი ძლივს გადაურჩა ამ მიწისძვრას და ტიმა ორი აღქმადადო რა ამ გადარჩენის გამო, ხორცს აღარ შევჭამო და ქალებს აღარ გავეკარებიო. ან ტიპის ნახე, არც ისე უნდა ეჭამა ხორცი და მით უმეტეს არც ქალს არ უნდა გაკარებოდა, ბერია კაცი. მაგრამ მიწის რომ უფრო შეეშ. მაგრამ ტიპმა, ანუ ბრეშა დაინგრა. და ტიპმა ჩათვალა რომ აი თავისი აი ცოდვები ეს რო ხორცს ჭამდა და ეს რო ხორცს ჭამდა და ქალებში დადიოდა, მაგითო დაიქცა მთელი ქალაქი. ხო და ეგეთი მიდგომა რა. ხო და ხრაშო შე მეფე თუ სადღაც ვიღაცას ცოდავს რა შუაშია მეფე. ეხა მე აქედან წავედი იქ რომ რა მოეთხოვება მეფეს, ანუ მეფის ინსტიტუტი როგორც ასეთი რას მოეთხოვს. და აქ რა თქმა უნდა ქართული ტექსტები არ არის. ამიტომაც სამწუხაროდ. ამიტომაც წავედი ბიზანტიაში. ბიზანტიაში ვეძებე რა. რა სად შეიძლება ეს იყოს? ეს არის აი სახელმძღვანელოებს რო წერდნენ ხოლმე რა, წინა მართველები მემკვიდრისთვის. აი მაკიაველმა რაც დაწერა იდეაში ეგ სტილი. პრინცი, ან თუნდაც დეადმინისტრატო იმპერიო, რომელიც კონსტანტინე პოფიროგენეტმა დაწერა. ხო, ანუ ისეთი ტექსტები, სადაც ხაზგასმულია მართ ქრისტიანი მართველის რა მოეთხოვება ქრისტიან მართველს. ნუ ამ შემთხვევაში კონკრეტულად ცოდვებთან დაკავშირებით. რა ტექსტიც კი ნახე აბსოლუტურად ყველგან და ძალიან ყველაზე მნიშვნელოვანი ფოტიოსის კონსტანტინოპოლის პატრიარქის წერილი ბულგარეთის ხანთან. ეს რატომ მნიშვნელოვანი? თუ მანამდე სხვა დოკუმენტებში იმპერატორს მოეთხოვება რაღაცები, აქ იმპერატორზე კი არ არის, ქრისტიან მართველზე ზოგადად, რომელიც იდეაში ბიზანტიური პოლიტიკური კულტურის ნაწილია. და საქართველოს ბიზანტიური კულტურის პოლიტიკური ნაწილია, ამაზე აღარ გავჩერდები. ბიზანტიური თანამეგობრობის ნაწილია. ცოტა ეგ ტერმინი არ მომწონს, მაგრამ ხო, სივრცე ეგ არის რა. პოლიტიკურ ელიტასთან არის უახლოესი კავშირები, დაწყებული საკარისკაცო ტიტულები, დამთავრებული თლად ნათესაობით, ხო? და მით უმეტეს ხა მე-11, მე-12 საუკუნიდან ამ საიმპერატორო ეთოსის მიმართ ქართველი კარის მიბაძვა, ამაზე
შეგვიძლიათ ჩვენი პოდკასტიც მოისმინოთ. იმპერია და ძალაუფლება მეთორმე წამოსა. ანუ აღარ გავჩერდი. შესაბამისად როგორი მიდგომაც იქნებოდა იქ მსგავსი შეხედულება იქნებოდა აქ. და იქ როგორ არის? ბევრ პრაგმატულ რჩევასთან ერთად, როგორ უნდა მიიღოს თუმარი, როგორ უნდა გადათქვა მიღებული გადაწყვეტილება, უნდა და როდის უნდა დააჯილდოვო ქვეშევდომი, როდის უნდა დასაჯო და ანუ ძალიან სერიოზული პრაგმატული რჩევები, იქ ერთ-ერთი ყველაზე პრაგმატული რჩევა არის, რომ მეფე ვალდებულია იზრუნოს საკუთარ სულზე, მეტად ქვეშევდომების სულებზე იზრუნოს და ისინი მიიყვანოს ჭეშმარიტებამდე. და სხვა ტექსტებში არის, როგორ ნიშნავს ხომ ერთი კოსმიური ხომალდის კაპიტნად მეფეს, რომელმაც ეს ხსნამდე ანუ ყოველ ჯერზე მეფეს აკისრია საკუთარი ხალხის სულები. ხო, იმიტომ რომ პრინციპში მას ძალაუფლებას, მის ძალაუფლებას ღმერთს ეყრება, ხო? ეკუთვნის ის არის რაღაცა მონაცვლე აქ აკაუნტი. საერო მართველი ის არის ამ ადამიანს. ამიტომ ვიღაცა რო სწოდავს ამაზე პასუხისმგებლობა იდეოლოგიური თვალსაზრისით, ეკისრება რაღაც მომენტებში მეფეს. და უკვე შევეცადე რომ ეს დამენახა მთელ პროცესში. გამოუვალი მდგომარეობა არაერთხელ თქვი, ანუ რეალურად ფიზიკურად ძალიან რთულია რამე მოუხერხო ამ დიდ თურქობას. და ასეთ ვითარებაში საზოგადოება მიიჩნევს, რომ დიდი თურქობა არის გაფრთხილება, ცოდვებთან არის დაკავშირებული, შეიძლება მე სახელდება, მე მოხდა, მაგრამ ცოდვებთან არის კავშირში, ან მიწიზურა რო უეჭველი ცოდვასთან არის კავშირში, ამაზე ყველა თანხმდება. და ნახე ვინ არის, როგორ უნდა მოვიპოვო მე, რა არის ხსნა? ხსნა არის ის, რომ ასე ვთქვათ, ამის მიზეზი უნდა მოვხსნა და ხსნა არის ის, რომ ღმერთის კეთილგანწყობა მოვიპოვო. როგორ უნდა მოვიპოვო ღმერთის კეთილგანწყობა? როგორ უნდა მოვიყვანო ისეთი ტიპი, რომელიც მოახერხებს იმას, რომ ადამიანთა სულები ზეიზრუნოს და ეს ვერ მოახერხა გიორგი. ანუ გიორგის თურქების წინააღმდეგ მაინც ადამიანს ჯარის ვერ მობილიზება კი არ დაბრალდა. იმიტომ რომ ის ყველამ კარგად იცის, რომ ძალიან რთული ამბავია. არ მე შეიძლება დაბრალებულიყო ის, რომ მან ვერ იზრუნა ადამიანთა ცოდვებზე. იმიტომ რომ გარდა წმინდა ეს ტრის შემოსევისა ერთვება მას მიწიზურა, რომელიც ერთი წელი არის განმეორებითი ბიძგები. და ეს საზოგადოებაში აღიქვა როგორც სასჯელი. სასჯელი და ვინ არის ამ პასუხისგებელი? პასუხისგებელი არის მეფე. იმიტომ სასჯელი არის ცოდვებზე, ცოდვებზე პასუხისგებელი მეფე. მეფე უნდა ჩავწიოთ და მოვიყვანოთ ახალი მეფე, რომელთაც მოვიგებთ ღმერთის გულს. და თან ნახე ამ საქმეებისთვის უკვე მომწიფებული დავით აღმაშენებელი, როცა გვეუბნებიან და ეს საქმეები მათთვის არის თურქების წინააღმდეგ ბრძოლა. მე დარწმუნებული ვარ, რომ 16 წლის დავითი ამ ხნის განმავლობაში, ოდესაც ფაქტობრივად საქართველოს არც ერთი ბრძოლა არ უწარმოებია და როცა აწარმოა, მაშინ საერთოდ ჩვილი ბავშვი იყო. თუ რომელიმე ველზე ხოვრებაში დავით აღმაშენებელი ვინმეს მოხიბლავდა და რამისთვის იქნებოდა მზად, ეს იქნებოდა მისი ღვთისმოსავობა, მისი ასე ვთქვათ, აი ესეთი სულიერი თვისებები და არა სამხედრო. იმიტომ რომ სამხედრო თვისებების ასპარეზი არ ქონია არსად. ამიტომ არც ასაკი ქონდა. ხო, არც ასაკი ქონდა. რამდენმა მოესწრო ახლა, ხო? შესაბამისად სქემა გამოვიდა რაღაცნაირად ესე, რომ მიზეზი გიორგის გადაყენების თუ გადადგომის თუ რაღაც შეთანხმებით წასვლისა არის ცოდვა და მიწიზურა. ანუ მიწიზურა მაჩვენა საზოგადოებას, რომ ღმერთის გული უნდა მოვიგოთ და ღმერთის გულს მოვიგებთ. თუ მოკლედ ეს გაფრთხილებას არაფერი შედეგი არ მოყვა და შემდეგ მოხდა უკვე სასჯელი და წყალობა იქნება ის, რომ გიორგის ჩავაჩორჩებთ და მოვიყვანთ ახალ ტიპს. და მერე უკვე ამას ემთხვევა ძალიან კარგად გეოპოლიტიკური ვითარება რეგიონში, როდესაც აი საიდან მოდის ეს მაშინეს აზნაურთა შემოკრება, შეიძლება ვიღაცა კონტრკითხვა დასვას და როგორ რასთან არის ეს დაკავშირებული. საქმე იმაშია, რომ ზუსტად აი ამ მოვლენას დავით აღმაშენებლის გამეფებასთან ერთად სამხრეთ კავკასიასთან ძალიან ახლოს კასპიის ზღვის ჩრდილოეთ ირანში, ირანის აზერბაიჯანში და ისაც არის ალამუთის ციხესიმაგრე, იწყება სერიოზული დაპირისპირება ისმაილიტებსა და მალიქ-შაჰს შორის, თურქ-სელჩუკებს შორის. და სამი წელი, მთელი ეს პერიოდი რეალურად რა პერიოდზეც ჩვენ საუბრობთ, 3-4 წელი მიდის ეს ბრძოლები. ჯერ ადგილობრივი თურქმენები ებრძვიან, მერე ისინი რომ ვერაფერს ვერ უხერხებენ ისმაილიტებს, უშალო სულთანი ჩადის თავის იმასთან ერთად, რა ქვია, ამ ვეზირთან ერთად და მას მოკლავენ სხვათა შორის. მოკლავენ ზუსტად ისმაილიტებს. დამატებითი პირველი მარცხი, როცა იმათ ალამუთი აიღეს, გარშემო ციხესიმაგრეები აიღეს, სამხრეთ კავკასიამდე
კი გავრცელდა მათი გავლენა, ხო? ლოგიკურია რომ მithumetes მას შემდეგ რაც იქ ასასინები არიან იგი ისმაილიტები როგორც ცნობილი. მას შემდეგ რაც იქ მალიქ-შაჰი გამოჩნდა, ლოგიკურია რომ თურქმანთა ნაწილი რომელიც მუდმივად აქ შემოდიოდა სამხრეთ კავკასიაში, ის აუცილებლად ჩაერთვებოდა მათი ნაწილი ამ კონფლიქტში, იმიტომ რომ ერთი ეს შეიძლება ამის მიზეზი ყოფილიყო გამორჩენა, იმიტომ რომ სულთანი გამოჩნდა და კარგი ამისთვის თუ ვიმეობ შეიძლება შიში სულთანი გამოჩნდა და თუ არ ვიომე მე ცუდად წამივა საქმე. ისედაც გამორჩენის ხო რეგიონში როდესაც გამოჩნდა მალიქ-შაჰი ლოგი და არის კონფლიქტი ხანგრძლივი ლოგიკურია რომ თან იმ რეგიონიდან ხდება საქართველოს სელჩუკების შემოჭრაები. მალიქ-შაჰი არ წამოიყვანს ახლა იმიდან რა ქვია სადა სირიიდან ხალხს აქსაუმრად. აქსაუმრად გამოიყენებს იმ თურქებს ვინც არის. მითუმეტეს ამ რეგიონში უფრო მრავალი ცხოვრია. კი ბატონო და ზუსტად ეს ტიპები აქედან შემოდიან ჩვენთან. ამიტომ ლოგიკურია რომ რაღაც კონცენტრაცია თურქმენებისა შემცირდებოდა ამ პოლიტიკური ამ სამხედრო კრიზისის გამო. და რადგან შემცირდა ადამიანები ბუნებრივად ხდება რომ გახიზნული ტიპი რომ შეხედავს რომ ბიჭო ერთხელ არ გამოჩნდა, ორჯერ არ გამოჩნდა, ნელ-ნელა თამამდება. ეს არის ინსტინქტი ადამიანური ინსტინქტი. ხო და დავითის ახლა როლი, რაღაცა როლი შეიძლება ამაში მართლა მიუძღვის ამ კაცს, მაგრამ ხო თუნდაც იდეოლოგიური თვალსაზრისით ახალი მეფის ახალი იმედია, ხო თუნდაც რომელიც ხსნელია. თან უყურე გავამეფე დავითი რომ ღმერთის გული მოვიგო და მე რაღაც თავისით რაღაცები ხდება, თურქები აღარ შემოდიან და ამ ჩემს დამოკიდებულებას რწმენას რომ ეს სწორად მოვიქეცი კიდე ამყარებს ეს შექმნილი ინტერი. მე რე ამას დაემატება მალიქ-შაჰის სიკვდილი და საერთოდ გაიხლიჩება მთელი სელჩუკთა იმპერია და საერთოდ კაცშვილი აქ აღარ შემოდის. ერთმანეთს ეომებიან. ყველა პოლიტიკურ ბრძოლაში არის გადართული. მე რე ამას დაემატება რა თქმა უნდა ჯვაროსნული ომები და ან ყველა იდეალურად დაჭდა. თუმცა ახლა მე კიდე გეტყვიან რომ დავით საყინებო არა შეიძლება იდეალურად დაჭდეს და შენ იდგე და ვერაფერს ვერ მიხუდე. დავით ამაშვიდან სწორად იქცევა ხარხს იხდის იქამდე სანამ ზუსტად არიცის რომ პასუხს ისეთ პასუხს ვერ მოთხოვენ რომელზე პასუხის აქეთ საპასუხო რომელს დააზარალებს ქვეყანას. აქედან გამომდინარე რაღაცა ამ კუთხით შევეცადე რომ დავითის გამეფება ამეხს. ახლა მეორე საკითხია გადატრიალება, იძულება, შეთანხმება, თავისინე შეიძლება გიორგის საერთოდ თავისინები დათმო. იმიტომ რომ გიორგისთვისაც მიწისძვრა ის არის, რაც იმ ფეოდალისტვის თუ დავითის ისტორიკოსის. არა, მაშინდელი ადამიანისთვის ძალიან დიდი ფსიქოლოგიური ეფექტი ექნებოდა იმ ყველაფერს. იმიტომ მეფე რომელსაც თვითონ იცის რა მოეთხოვება და ერთ-ერთი არის ეს და ამ ყველაფერი არაფერი არ გამოდის. თან ქვეყანაში რომელშიც სასულიერო პირებს აქვს უზარმაზარი გავლენა, მათ შორის შემდგომში უკვე ჭონდიდელი უშუალოდ ხდება ხო, მეორე კაცი ხდება, რაც საკურველია რომ ამ ხრივ ამ თემის ახსნა და შესაბამისი საზოგადოებაში ეს აზრის ტრიალი ჩაოლებრივია. ხო და მე ვფიქრობ რომ ეს უფრო ლოგიკურია, იმიტომ რომ დავით აღმაშენებელს თუ გავემეფებთ, იმიტომ რომ თურქების ძინავდე გიომოს და 10 წელი ამას არაკეთებს, მაშინ ყოფილიყო ის გიორგი რაღაც ვერ ჩოდით. ხო. ხო. მაგრამ მამას აქვს თავისი ეს ახსნა, რომელიც აქამდე მეტნაკლებად არავის არ დაუყოვნებია. არა, მიწისძვრაზე იყო. არა, მიწისძვრა რა თქმა უნდა, აი, ხოთ როგორ იყო ხოლმე ეს მიწისძვრა, აი, ისედაც ძიმე ვითარება, კიდე უფრო დაამძიმა მიწისძვრა, შინარში არ შედის რა, კიდე უფრო დაამძიმა. რატომ არის? რატომ ფსიქოლოგიურ დატვირთვა აქვს, იდეოლოგიური რელიგიური. თმოგვირო დაინგრა გავიგეთ. კი. მაგრამ ერთი თმოგვის დანგრევა ამხელა დარტყმა იყო რომ არ შეგადააყენე მეფე, არა, ამ თმოგვის დანგრევაში კი არ იყო საქმე, აქმაში იყო მიწისძვრის აქმაში და ცოდვაში და ესე დიდი თურქობისა რომელიც მანამდე წინ ერთვის. ხო, ეს რომელიც ყველაფერი არის. ხო, ეს რამდენიმე უბედურება ერთად უკვე არის ქრისტიანებზე მოვლენილი ღმერთის სასჯელი, ხო, გარდაული ცოდვა. და პასუხისგებლობა მეფეზე, იმიტომ რომ მან ვერ შეძლო რომ მისი ხალხი იმდენად ცოდვილი არ ყოფილიყო, რომ ამდენი გაფრთხილება და ისე რა არის, მე ვფიქრობ რომ ის თუნდაც ფეოდალები რომლებიც თავის ძროზევე უპირისპირდებიან გიორგის, ხო, როცა ის მოდის მეფეთ, ის ახერხებს რით რომ მოიმადლიეროს ისინი საჩუქრებით და ასე შემდეგ, ზედმეტი კონფლიქტის გარეშე. შესაძლებელი არის რომ მათ თუნდაც ამ ადამიანს ესარგებლად შემდგომში იმით რომ ახალი მეფის ასვლა მათთვისაც იყო დადებითი მოვლენა იმ თვალსაზრისით რომ ოდესაც მცირე ასაკის ახალი მართველი ადის ყოველთვის ფეოდალური ეს ფენა მისი არისტოკრატია ცდილობს რომ იმის ხარჯზე კიდევ უფრო მეტი გავლენა მოიპოვოს ხა რა გააკეთა შემდგომში დავითმა ეს ვერ განჭრეთნე რასაკურველი ამას ინასა 16 წლის ბიჭის შემდგომ ნაბიჯებს ხო როცა მან ალაგმა მათი ძალაუფლება თვითონ მეფის ინსტიტუტი გააძლიერა რა მეფის დომენი გააძლიერა და შემდეგ, მაგრამ თავის დროისთვის აი ეს მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია. აი ისევე აი თამარ მეფის გამეფებაც რო გავიხსენოთ, ის რომ ადის ტახტზე, მაშინვე იწყება კონკრეტული ფეოდალების ჩართულობა იმაში, რომ მათ მოიპოვონ რაღაცა ძალაუფლება, მეტი მიწები, მეტი ისა თუნდაც ის რომ
მისი მეფედ ხელახლა კურთხევა ხო მეორე და კურთხეს მეფედ დასავლეთ საქართველოს კონკრეტულმა ფეოდალებმა იმიტომ რომ თავი ამადგან მიიღო ძალაუფლება ხო მეფეს ბუნებრივია ესეც ინტერესი იათქონდა არის ფეოდალური ფენის თან ანუ ის ფეოდალური ფენის ინტერესი არის უბრალოდ ის ტიპები რომლებიც ეწინააღმდეგებიან გიორგის დასაწყისში მე არ ჩანან მარტო ბაღვაშები ჩანან ბაღვაშების და ბაგრატიონების დაპირისპირება საუკუნოვანი ცალკე თემაა ხო თუმცა შეიძლება კი უბრალოდ ასეთ ვითარებაშიც მეფის გადასაყენებელი არგუმენტი რა შეიძლება იყოს ის რომ ამაზე უკეთესი არგუმენტი რა გინდა თურქებს ვერ ებრძვი თუ მეორე ის არგუმენტი რომ შენ ბიჭო რასაკეთებ აი ყველა სულები ვერ მიგვიყვანე იმ სამ და თვითონ ღმერთიც კი განარისხე ანუ თუნდაც ეგ მიზეზი მიზანი კონდეს ფეოდალს არგუმენტად შენ თუ ცოტა ძნელია ხომ მე დღეს ერთად შუა საუკუნეების აზროვნების აი ესე ღია წარმოდგენა უფრო მეტად ეხა ადამიანებს უმეტესობა აღიქვამს იმ დროს როგორ ეხლა როგორც აზროვნებს ადამიანები დაახლოებით ინფორმაციაში აბსოლუტად განსხვავებული რეალობაა აი Last Kingdom-ი ვახსენე რა უკანასკნელი სამეფო სერიალი და წიგნი კორნუელის ხო მე რო უყურებ მე და ჩემ მეუღლე ჯაუჯაქს მე ნანახი მაგ ორჯერ და მესამეჯერ იქ ხო ანუ მეცხრე საუკუნე ალფრედის კარი ანუ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მაგმხრი ყველაზე ისეთი თემა იქ ხო სულ რაღაც გადაწყვეტილებებში ძალიან დიდ როლს თამაშობს ღმერთი და ქრისტიანობა და ეს მოინათლება ეხა ის ნიშნებიც არის ასევე კონკრეტულ ბუნებრივ მოვლენას შეიძლება კონკრეტულ ნიშნად იყოს ეს ვიკინგი რომ მოინათლება მე აღარ აოხრებს სოფელს და რას არ აოხრებს ეხა აქედა რო უყურებ მაგრამ ხო და ეხა რაღაც მომენტში არა ისტორიკოსისთვის გამაღიზიანებ ელია ეს თუნდაც ეს ალფრედის ესეთი გულუპრყვილობას ეძახის და სისულელეს ეძახის მაგრამ ჩემთვის არ არის არც გულუპრყვილობა და არც სისულელე იმიტომ რომ იმ დროში წარმოიდგენ რაღაცა იქეს ძალიან ჩვეულებრივი პრაგმატული ამბავია ეს არა მარტო ქრისტიანობა შესაძლოა ანტიკურ საზოგადოებაში ძალიან ისე ახასიათებს თუნდაც აი მაგალითად თუ ტიტუს ლივიუსის რომის ისტორიას წავიკითხავთ აი პუნიკური ომების პერიოდს თუნდაც იქ ვნახავთ რომ კონკრეტული რაღაც ბუნებრივი მოვლენები ხშირად არის დასახელებული ნიშნად რომ აი რომაელებს უბედურება შეემთხვევათ აი თუნდაც მაგალითად მამ დაიბადა ორთავიანი მამალი სადღაც ან ქათამა დადო წითელი კვერცხი ნიშნები ომენები წარმართობაშიც წარმართობაში ამას გულისხმობ ეგრეა ანუ გულისხმობ უფრო დაბალი ანტიკურ რელიგიას წარმართოს არ ვეძახი ხოლმე და ცოტა ისეთი მერიდება წარმართობ უბრალოდ თქოს ძველ გერმანელებთან კენტებთან ასე მაგას ვეძახი ხოლმე ისინი მაინც თუმცა წარმართობა შამანიზმი და ასე შემდეგ თუმცა სულ არის საზოგადო ქრისტიანი იქნები მუსლიმი იქნები წარმართი იქნები თუ ვინც არ იქნები არის ასეთი. როდესაც ზებუნებრივ ძალებთან არის დაკავშირებული მთელი შენი იდეოლოგია, აზროვნება, ხო? ბუნებრივია ამ ყველაფერს იქ ძალები. ხო, დღეს არ გჯერა რომ ეგეგრია და მაინც და მაინც ახსნა მოვლენა იმით რომ ასისულელია ცოდო არაშუაშია, მიწისძვრასთან. თან ერთი რამეც უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ რომ ძირითადად ჩვენ ამ ყველაფერს ვკითხულობთ საბჭოთა ისტორიოგრაფიაში, ხო? სადაც ეს თემა შედარებით უფრო ისე არისო განხილული როგორც შეიძლებოდა თავისუფალ პირობებში ყოფილიყო. ხო, ანუ ეს რო ეხა მაგალითად ამ საკითხს ჩაღრმავებოდა რაღაცა ფრანგი ისტორიკოსი ადრე რაღაცა ამ გვარი ანალების სკოლის რომელიც აღმოჩნდა ამ მიმართულებით ამ მიმართულებით აუცილებლად იქნებოდა რაღაცა კვლევა მაგრამ ნუ საბჭოთა ისტორიოგრაფიაში არა არა მე ვფიქრობ რომ ესეთი ტიპის კვლევა აი ფრანგულ ჟურნალი ანალებისთვის იქნებოდა ზედგამოჭრილი რა ამ ხრო გამოსაქვეყნებლად ასევე გავიხსენოთ აი თუნდაც იგივე ის მარკ ბლოკიდან დაწყებული ფრანგები რომლებმაც დაიწყეს ისტორიაში შემოტანა სწორედ აი ასეთი თემებისა რა ხდება იმ პოლიტიკური ისტორიის მიღმა, რასაც ჩვენ უბრალოდ ვკითხულობთ მემატიანების თომებში, ხო, გამეფდა ერთი მეფე, მან იომა, შემდეგ ან დამარცხთან გაიმარჯვა და ასე შემდეგ, ხო, რაღაცა მშრალი ისაა, თითქოს რაღაც ერთ შეხედვით ისტორიოგრაფია, მაგრამ იმის უკან ძალიან ბევრი საინტერესო დეტალი ჩანს, რომელზეც იმავე ტექსტში. იმისთვის არის საჭიროებდა კითხვები დაუსვათ, შესაბამისი, ამ წყაროებს რომ იმათმა მოგცენეს ინფორმაცია, უნდა მივაქციოთ ყურადღება, ამიტომ არის რომ აი, ხიათ როცა ამბობი, რომ ჩვენ წყაროები არ გვაქვს, ხო? ძალიან ბევრი წყაროა მაინც აიმისოთ რომ ძალიან საინტერესო დასკვნები გაკეთება საშუალება მოგცეს საქართველოს ისტორიაში იმიტომ რომ ჩვენ გააჩნია რა თვალსაზრისით შევხედავთ რა კუთხით მიუდგებით და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მე საბოლოო ჯამში ერთმანეთს ავსებს და რაც საშუალებას გვაძლევს რომ ეპოქა წარმოვიდგინოთ ეს სამგანზომილებიან მოდელში და არა ზედაპირულად როგორც ხო ძალიან ხშირად არის ხოლმე ახსნილი ისტორიულ სახელმძღვანელოებში რომელიც მე ხდება მიზეზი ზოგჯერ იმისა რომ არ აინტერესებს ადამიანს რა ვერ იწვევს ინტერესს ადამიანს ამიტომ ფიქრობ რომ აი მსგავსი ტიპის ნარკვევები
ნაკლები, აი ვიცი მე მედი მაქვს რომ мотиваცია მიეცემათ იმათ, ვინც იკვლევენ, იმიტომ რომ ეს გჭირდება, სწორედ ჩემი აზრით, ქართულ ისტორიოგრაფიაში გადააზრება ყველაფრისა. პირველ რიგში მე რაზეც social podcast თაფში ვიყავ სტუმრად, სადაც ვისაუბრე იმაზე, რომ ისტორიული კვლევა და ისტორიკოსის ინსტრუმენტები და ეს ყველაფერი არის ძალიან შორს ეროვნული ინტერესებისგან და ნაციონალისტური შეხედულებებისგან, იმიტომ რომ შენ ემსახურები მხოლოდ მეცნიერებას ამ შემთხვევაში, ხოლო ის, რაც მე შემდგომ ისინი იყენებენ, ეს უკვე პოლიტიკური ინსტრუმენტია. ამ შემთხვევაში ისტორია ამისგან არის დაცრილი. ამიტომ ნუ შეხედავთ ამას, რომ აი ეს ვიღაცა იმას აკნინებს, ან იმას აძლევს. არა, ეს უბრალოდ არის ისტორიული წყაროებიდან გამომდინარე ინტერპრეტაცია, რომელიც არის ობიექტურად დასმული ამ შემთხვევაში და ნამდვილად არავის არსულ სამხრივ დამიჯერეთ საქართველოს ისტორიის მკვლევარს, რომ საქართველოს ისტორია რამე თვალსაზრისით დაკნინდეს. აკნინდება. პირიქით, ჩემი აზრით, ასეთი დეტალებით შევსება მხოლოდ უნარჩუნებს მას სიცოცხლეს, სიცოცხლის უნარიანს და სიმწორო ისტორია მუდმივად უნდა იყოს ცვალებადი, მუდმივად უნდა ხდებოდეს ეს ინტერპრეტაციები, რომ მეცნიერებამ შეინარჩუნოს სახე, განვითარდეს და ერთ დონეზე არ დარჩეს, რაც ნენელა ნიშნავს ისტორიის გაქრობას და საერთოდ მითოლოგიზებას სრულს, რაც ჩვენთან სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს დღეს. მოკლედ ფიქრობ, რომ დღევანდელ პოდკასტში ჩვენ ძირითადი თემები, რაც გქონდა სასაუბრო, ნამდვილად ამოვწურეთ. მეტნაკლებად ხო ვისაც ცოტა დაგაინტერესდებათ, მე შენ ვეცდებით, რომ ეს ტექსტი იქნება გამოუცეთ რამე ფორმით. მაგალითად, სამეცნიერო სტატიათ, ვწერ სამეცნიერო სტატიათ, ან თუნდაც პატარა წიგნადაც კი, რატომაც არა, სასურველი იქნებოდა, იმიტომ რომ ნამდვილად გვაკლია შუა საუკუნეების საქართველოს ისტორიაზე მსგავსი ნარკვევები და იმედი მაქვს, რომ მე ჩვენი მსმენელის დაინტერესება პროფცლად დეტალურად გაეცნოს ამ საკითხს, თუმცა მე მგონი პოდკასტშიც საკმაოდ ბევრი ითქვა, რაც იყო ძირითადი თემები, ასე რომ მოკლედ დავამთავროთ დღევანდელი ეპიზოდი და მომავალ პოდკასტში ჯერჯერობით უბრალოდ არ ვიცი რა თემით შემოგიერთდებით, მაგრამ გვირდებით რომ რაიმე საინტერესო სამძლოდ შევარჩევთ, ეს სავარაუდოდ ისევ იქნება ისტორიული თემა, იმიტომ რომ მე რასაც უყურებ ჩემი მსმენელი ძირითადად მაინც ყველაზე მეტად ისტორიულ თემებზე არის ორიენტირებული, ისტორიულ თემებს ელოდება ხოლმე ჩემგან და ასეც იქნება. ამასაც დავუთმობთ ადგილს მომავალ პოდკასტამდე გემშვიდობებით. თქვენ კი უსმინეთ მწარე პოდკასტს, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ ახალ ეპიზოდებს.